მანქანაში ჩაჯდომის წესებს გასწავლით ეხლა. დარწმუნებული ვარ, ბევრმა იცით, მაგრამ მაინც გასწავლით. მოდი. მანქანის კრებს რო გამოვაღებ, სანამ ჩაჯდები. აი ფეხს ხო წაიღებ ეს რო ჩაჯდე მანქანაში. აუცილებელია რომ აი აქ ფეხი გაუსვა, აი ეს. უნდა გაუსვა ერთი ორჯერ და სანამ ფეხს ჩადგავ აი აქ, ყველაზე კიდე აუცილებელი არის რომ აი აქ ფეხი უნდა ჩამოუსვა, აი ესე კარგად ჩამოუსვა და ჩადგა მერე ფეხი. და მეორე ფეხს რო წამოიღებ, აი აქ უნდა გამოუსვა ერთი ორი ხაზი კიდე, აი ეს რომ დაიტყოს. და წამოიღო ისევ აი დაბლა გაუსვა და ესეც ზევიდან უნდა ჩაგდო ფეხი აქ. აქ რომ მოთავსდები ეხლა ეს რაღაცნაირად ხო ვერ ძიხარ, უნდა ფეხი სადმე შემოდო, ხო? აი ამ ფეხს მერე აიღებ და აი აქ ესე დადებ რა. აი ეს. და ესე ზიხარ და თუ ადგილი არ ყოფნის ფეხს, რა თქმა უნდა, აი ესე უნდა შემოსდო, რომ აი აქ კარგად დარჩეს ნაკვალევი ფეხისა, რომ შენ იჯექი. აი ეს არის მანქანაში ჩაჯდომის წესი უკანა მხარეს. თუ შემდეგზე გასწავლით თუ როგორ ჩავჯდით მანქანაში წინა მხარეს.